შემიქმნა პრობლემა ხორცის სახოც მანქანასთან და ვთხოვე მეუღლეს წაიღო გასალესად, მაგრამ მანამდე გამახსენდა ბებიაჩემის ხრიკი, რომელს იყენებდა ძველებურ ხორცის მანქანაზე და გადავწყვიტე მეცადა. ცადე და გაამართლა. აღარ დასჭირდა არსად მიტანა. მოდით გაგიზიარებთ ხრიკს, მაგრამ ჯერ სწორად ავაწყოთ მანქანა. ალბათ თქვენ იცით, როგორ უნდა ააწყოთ, მაგრამ პირადად ჩემთვის იყო აღმოჩენა, თუ როგორ სწორად უნდა დავაყენო ბადე და დიდი მნიშვნელობა აქვს, რომელი მხრით დააყენებთ. ასევე როგორც დანის შემთხვევაში, მასაც სწორი მხარე აქვს. ის არის უფრო ბზინვარე და ბრჭყვიალა. კარგად დააკვირდით. ახლა, როდესაც ავაწყეთ, მოდით ადვილად გავლესოთ. ამისთვის დაგჭირდება სულ რაღაც ორწყობილა. გავატაროთ ის და ვალა. მანქანა გალესილია. სცადეთ, ძალიან ეფექტურია. თქვენ შეგიძლიათ თავად გაამზადოთ საფანელი ძველი პურისგან, ან გაატაროთ ვანილის ორწყობილა და შემდეგ ვიდეოებში გაჩვენებთ უგემრიელეს რეცეპტს ამ ინგრედიენტიდან. ასე რომ გამოიწერეთ ჩემი არხი, რომ არ გამოტოვოთ ადვილი, საინტერესო და უგემრიელესი რეცეპტები.